ბევრი რამ არის ისეთი, რაც ვიცით, გჯერა ან გწამს, თუმცა მათი სარწმუნოობა პირადად არასდროს გადაგვიმოწმებია. გვასწავლეს, რომ ასეა სწორი და მორჩა, მაგრამ თუ ჩვენს ცოდნას, შეხედულებებსა და მოსაზრებებს კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებენ, ეს ჩვენ მათ დაცვას გვაიძულებს. გვაიძულებს ჯერ უკეთესად გავერკვეთ მათ არსში, მნიშვნელობასა და სისწორეში, ხოლო შემდეგ შევეწინააღმდეგოთ ოპონენტებს. ეს შესაძლოა გვაღიზიანებდეს, მაგრამ საბოლოო სარგებელი ჩვენთვისვე მოაქვს, რადგან უკეთ ვიაზრებთ იმას, რაც მანამდე ზედაპირულად ვიცოდით, რაციონალური საფუძვლებისა და განცდის გარეშე.